და ჩვენ გადაგვისროლეს საავტომანქანებით იმიდან, რა ქვია, ხონიდან. ჩვენი ის იყო, რა ქვია, ბრიგადა 2S3. არტილერია, თვითმავალი ქვემეხები აკაცია. გადაგვიყვანეს გორში, გორში ჩავიქე, რა ქვია, ტაბარნი იმეზე სადგურიდან ჩამოიყვანეთ ქვემეხები და იმ საღამოს შემიყვანეს სოფელ შინდიში. ბატონო, რა არის? რა არის შემოვარდნენ ახლა? არა, შემოვარდნენ. აბა რა არის, რა საგაფიქრეთ იქ ამისი პასუხი? მერე ვინ მოგიწვიათ ხალ ბატონო, მითხარით ერთი, აბა გამეცით პასუხი. ვისი? ქეთი გადმოვა ხალ ბატონო. არა. გადმოვა. აქ უნდა დავა. არა, მაიცა. მაგეთები არის ეს ახლა. დაანებეთ თავი თქვენ. რა თქო? თქვენთან აგვისტოს ომის მონაწილეს და მე მარცხა აგვისტოს ომის მონაწილეს და მე რამიხარწეში ქეთი. შეშო ბატონო. ახალგაზრდა. ყველანაირი წინასა არჩევნო კამპანია შეწყვეტილია. ომე დაალეს და დღეს არის აგვისტოს ომის ხსოვნის დღე. მე დავაპარაკე აგვისტოს ომის მონაწილეს. შეგიძლიათ მონახოთ აგვისტოს ომის მებრძოლები? მე ჩაწეროთ თქვენს ინტერვიუს. რატომ შემოიჭერით რა? მე ვიკითხავ, შეიძლება? ჰა? შეიძლება, შე უკითხავა და შემოსულა. აგერეთ ომის მონაწილეს და წერმე ინტერვიუს. ეხო გინდა დაშიგი გვედი და მოდი და გაიღე შენ ინტერვიუ. აბა შენ ძალიან ბევრი აგვისტოს ომის მონაწილეს ასადები. რომელთა შეიძლება პასუხის მიღება, რომელთა შეიძლება გასაგებია, შეიძლება გაგვიას ომში. მაგრამ შეიძლება შესაძლებელია პრეზიდენტ ბანძანა მოგვარი წინა საარჩევნო კამპანიის შეჩერება. წინა საარჩევნოს არაფერს არ ვაკეთებ, მე წე აგვისტოს ომის მონაწილეს. შეგიძლია მოგცემ შენ მისამართებს და ცხოვრობენ აგვისტოს ომის გმირები, მონაწილეები, რომლებმაც მე დამირეკეს დღეს და ჩვენ ყველა მათგანს ჩავწერთ. ძალიან გაგაცხადეთ. დღეს ყველა მათგანს ჩავწერთ. ასე შეგვიგხარ, მე შენ არ დაგელაპარაკები, კომენტარს არ მოცემ. ეხლა რატო მომეცი? ეხლა რატო მომეცი? გასწრები რატო გამეცით? ნუ მიშლი ხალხს მუშაობა. დატოვეთ კაბატონო ხაურობა. მე ნიშნი მუშაობაში. როგორ? ენდობი თამხობატონს. კი. თქვენ მოიწვიეთ ოჯახში? რა თქვენი საქმეა? არა, მე კითხვა დაგისვით, მე მაქვს უფლება ჟურნალისტი ვარ და დაგისვით კითხვა. მოიწვიეთ. მითხარით, როგორც იყო. დია, მოიწვი. რასთან დაკავშირებით ხოლმე თქვით? აგვისტოს ომთანში. გასაგებია. დი, რა. კითხვა ხა დამთავრებულია. ახლა მე მაცელე მუშაობა. მე შემუშავები შეხოსანდი. თავისუფალი ხართ? დია, გასაგებია. თავისუფალი ხართ, დაგდებით? გასაგებია, თავი. დაგდებით თუ არა? მაინტერესებს დაკითხვა. დაგდებით თუ არა? მაგდებს ახლა. დაგტოვეთ თუ არა? ერთი კითხვაზე მიპასუხოთ, სახლიდან მე. დაგტოვეთ თუ არა? სახლიდან მაგდებ ბატონო. ეს არის. ჯერ ერთი და ჩემ დაუკითხავთ, რატომ შემოდით? არაფერი ვიკითხე. ვიკითხე შვილია ის. ჯერ მე უნდა მკითხო, მე მგონი მე ჯერ არა ეს არა ქვია კუტარი, მე მგონი ოჯახში ვარ და ოჯახის უფროსი ვარ მე მგონი, არა? მე რა შვილი გაც. მე რა? რა შვილი? ჯერ უნდა იკითხო უფროსი პიროვნება, ოჯახის წევრი. აი რა შეიძლება გასაგურდეს გადაუგედა გენდი შენი მოსვლა არ შეამდეთ ერთი წუთი ხელ დუეხები და ერთი წუთი არა კაცსაც აკეთებს იმო აი რა არჩე გაშვეში არა გაშვეში გაშვეში ხუთიანს დაგიწერენ რა მიშა მიშა რაშვეშია ბატონო ჩვენ დამოუკიდებელი მე დამოუკიდებელი სად გზანდებოდით მანამდე საბუთი გაიარეთ იქა ვისაც უჭერთ იმათ გახედეთ იქა ვისაც გასი ყველასთან ვიყავი და სად იყავ ბაბა სადა რომ სადა უმშორი 24 საათი აქტივდება ხაი იქეთაკეთება სად გაშვით რა გაშვით თქვენ განაში ვერ არც მინახავს და არც ამინახავს ცოტა გაფეჩებული მაგნებრივი და თქვენ რო დახტი ხართ ახლა ხო როგორც თქვენის კორკასავით გაიგე შეურაცხყოფა სატომარები ბატონო შეურაცხყოფილი მე ვარ აქ რო შემოიჭერი რატო შემოვიჭერი კი ბავს არ უნდა გითხო ოჯახის წევრი არის თუ არა ვინც იყო გარეთ ხრუ ხარ თქვენ ვინც გარეთ იყო ხრუ ხარ აი გაბატონო ვიცან ჯობია რატომა არა ეს კაკატო ერთ ჟურნალს ომის დროს ყოფილი გავიდა და გაგეშუქებინა ესე კაცო ერთ ხარი მაშინ მოდით ჩვენ ამათ არ მიაქციოთ ყურადღება არ არსებობს წამოვიდა ავიაცია რუსეთის მხრიდან ხდებოდა შეწყვეტას როლების და ქვემეხების დატოვება დროებით სანამ ისინი არ დაბრუნდებოდნენ არ გაფრინდებოდნენ უკან მე მოხდა ისევე პოზიციების შეცვლა საერთოდ გამოვედით მე პოზიციებიდან და ქვემეხები გადაგვამალინეს ტყეში შინდის სოფელ შინდის გაიხადეთ სამხედრო ფორმები დაყარეთ სამოქალაქოები იშოვეთ აქ ოჯახებში
და სამოქალაქეები წადით სახში. იმ ღამეს ვიშოვეთ სამოქალაქეები, ეს სამხედრო ფორმები დავუტოვეთ იქ ოჯახებში, დავტოვეთ მეორე დილით ჩაბჯექით თბილისიდან მომავალ ელექტრიჩკაში და გამნაწილდით უღელტ თავთავიან სოფლებში და კუთხეებში. მოწყობაზე ჩვენი მეთაური თავდგირიძე გვეუბნება, რომ ჩვენ დავტოვე და შეურაცხყოფელი ვიღავით უღელტ, რას ქვია დავტოვე, დავტოვეთ კი თვითონ გაგვიშვა. ორთვეში მოვიდა კადრების დაქვემდებარება გენშტაბინა და დავწერე პატაკი და წამოვიდი ხონის ბრიგადიდან.